Ყველას მოგესალმებით. Mi minda Piorik și Chuens Gmir veteranebs miulos odgevandeli dge am didi borotebis fashizmis damarchebis da chueni gamarjobis dge minda miulos chuens veteranebs mi minda agnishno ro ratkomunda chueni kveqnis da chueni kartolebis chueni khalkis roli ai am didi samamul omis გამარჯვებაში არის უდავოდ შეუფასებელი და თქვენ აღნიშნეთ რომ 700,000 ქართველი მონაწილეობდა ომში, აქედან 9000-ზე მეტი გმირულად შეეწირა ამ იდეას. რასაც ერქვა ბოროტების დამარცხება და ფაშიზმზე გამარჯვება. ამიტომ კიდევ ერთხელ მე ქეცვიხრი ჩვენი გმირი ქართველების ზონის წინაშე და ჩვენს გმირ ვეტერანებს მინდა რომ კიდევ ერთხელ მადლობა გადავუხადო ჩვენი მთავრობის სახელით. Bună prestis. Batonar, concentrați sacme, bolo perioadă, a sacmau da actualuria da, bolo dreapși, gamo i cuetă axali figurante, bi sau varia, ara camia ze vașa ze ze, rășe gătzliat cuit crat. Asta bine. Nu mi-a dat covot rom. Sati tău, da, mi-a sotit cuota gătzim pas. Cât mi-a scovat miurat partul, da, ba concentrați mi mărtai bășe. Რა უნდა ჩვენ ხედავთ უსუსლო მცდელობას ისედაც გაკოტრებული ხელმოწარულ ოპოზიციის მხრიდან რომ რაიმენაირად აი ეს დიდი სკანდალი მსოფლიო დონის მე ასე ვიტყოდი საერთაშორისო მასშტაბის თაღლითობის გემო რომელიც გაშიფრული და BBC-ს მიერ იქნა გამოძიებული მე გულისხმობ კეზერაშვილის მიერ ჩადენილ საერთაშორისო დანაშაულს ეგრეთ წოდებულ კონცენტრების სქემის საწყობას, რომელსაც მილიარდი დოლარი იქნა მოპარული. ჩვენ ამას ვამბობდით, გახსოვთ, რომ მილიარდი და დადასტურებულია BBC-ის გამოძიების შედეგად, თქვენ ნახეთ ყველამ, რომ კეზერაშვილმა და მისმა თაღლითებისგან შემდგომ რომ ბანდამ გაძარცვა მთელი ევროპის პენსიონერები. 1 მილიარდი ევრო არის მოპარული. აი ამ ხელა სკანდალის გადაფარვას ცდილობენ ეს არასერიოზული ადამიანები. Რა თქმა უნდა, საინტერესო არ არის. Საინტერესო არის ის, რომ ჩვენი მეგობარი სახელმწიფოების, ევროპის ქვეყნების პენსიონერებისგან ამ კაცმა და მისმა კომპანიებმა მოიპარეს 1 მილიარდი დოლარი. საერთოდ რაზეა საუბარი და ეხლა მთავარი მინდა თქვა. თქვენ ისით, რომ კეზერაშვილი რამდენიმე კვირით ადრე, სანამ ეს ფაქტი იქნებოდა გასაჯაროებული, გამოვიდა და ფაქტიურად დაადასტურა, რომ იგი არის ოლიგარქი, რომელიც აფინანსებს მთელს ოპოზიციას, სამცხარო თქვენს ტელევიზიებსაც ყველას და ნაძარცვი ფულით აფინანსებს აი ამ მთელ ოპოზიციურ მოძრაობას. ამიტომ ეს ამის თაობაზე ინფორმაციები თქვენ ბრალდებებს კი არა, ყველაზე ამორალურ ცილსამებთ ადამიანებს. რა ბრალდებას ლაპარაკობს? კაცი გამოვიდა, თავად აღიარა, რომ მე ვაფინანსებ ყველას და მე დავაფინანსებ. Ეს ერთი. Თავარზე მინდა გავაკეთოთ. ყველა ოპოზიციური არ. ძირითადად ეს ყველასთვის არის ძალიან კარგი ცნობილი. Მე ვარ პრემიერ-მინისტრი და თქვენზე მეტი ინფორმაცია მაქვს. ეს ერთი. ეხლა თავარი მინდა. თავარი მინდა. თავარი მინდა. თავარი თემა არის შემდეგი რომ საზოგადოებამ ვერ მოისმინა პასუხი ახსნა განმარტება. Რომ აი ასეთი მე ვიტყვი საუკუნის ძარცვა იქნა ჩადენილი კეზერაშვილის მიერ და ეს კაცი ჯერ კიდევ გამოთქვას პრეტენზიებს და მისი მიერ დაფინანსებული ოპოზიციური პარტიები გამოთქვან პრეტენზიებს რომ ხელისუფლებაში მოვიდნენ. ეს არის შემაშფოთებელი. თქვენ ამაზე უნდა დასვათ კითხვები და ჩვენმა ხალხმა უნდა მიიღოს პასუხები. ისევე როგორც მე მჯერა რომ ევროპელი საგამოძიებო სამსახურები ამ საქმეს მიიყვანენ ბოლომდე. Თქვენ ისით რომ გერმანულ გამოძიებას და ჩვენ აქტიურად ვითანამშრომლობთ ბოლო ორი წლის განმავლობაში, ჩვენ ძალიან ბევრი ფაქტი ერთად გამოვიძიეთ, გავხსენით და საბოლოო ჯამში ნათელი მოეპინა ამ რეალობას.
Aba şimdi. Rogor. Când mă usmine, ce înseamnă asta? Strulat mă usmine, șeizle, băi, cu asta. Da, spun strulat, e clar. Ca fi bismet. Hartuara, ce înseamnă asta? Da, e clar. Nu, ai clasicuri magaliti. Rogur, am ahin gemen, realubas, jurnaliste. Ca să gibelut, când dau aleba, te has dau aleba zile, telefon zile. Da, dau aleba zile. Ca oare minda gitrat. Kitko asro suamt, da mui conut simar, ceșme, pacte mi la baracut, când s-a zgodovas. E sărit cu un muale, o pierdă pe. Zdilobas, zdilobis, când mugi zodev cu un. Da, el. Matme vine, matme vine, mi mi da mugi zodev zdilobis, aha gazda. E hara cehiv, e zdi, tu șelu. Ar mugi gini le sau barit cu un, tu spune. Tavar mi da gitat. Me arasu de zarmit, consum, mi holo dumrau resus premier ministru. Eu vor ce nicio ecnis premier-ministru. Mie tu cum tavari. Dat cu inalba tu da izepirit ce mi camosul. Ce gizli atro mi pactebi buhupet ce sa zgodovimas. Eu tu zalian martiu ce shmari de barom. Ce n-ar da ușuept. Arts umțire soba za zaladobas. Da isui ar da ușuept. Umțire sobi zaladobas. Tamat agresiv propagandas. Chueni, musahleobi, chueni, halki sumrau resobas. Chueni, kuekanis, ratnou, ratnou, ratnou. Es, es uplebebi, aris garantirebuli konstitucii, chemu zupasu. Uprometits. Chuen kanunit gavamqaret es qolaperi. Da arts erti adamenis diskriminatsia ar khteba kuekanashi. Magra me vtkvi tavari. Chueni kuekanis absoluturi umravlesoba. Es aris 90% mi ase vtkvi daobit. Iziarebs. Im conservativ, șehedul ebeps, ojah, paseul ebeps, girebul ebeps, romita, ce-i cu elanit, gremdemul ebeps. Esaris cristianul paseul ebeps. Esaris eronul, patriotul, ojah, girebul ebeps. Mi-a mazimat sau bari. Cu aia, mi s-a rebiat, mi-a ghisom kitkos. Izahu era sni, propaganda romelic mi din areops. Zogiert, kuernepș. Igiu, eschesis gada, că te vezi, dacă ești rebel. Esaris propaganda romelic, ares mumța unui. Bașuepsi, bagepsi, scolepsi, universitetepsi, agar sau bro. Cum ești egizlia, țalian, pe ori informație, muizu, tam stau bază. Chueni, chueni, valde buleba, racizm, meti informație, mi-o ați ce s-a zgodovit. Dar ce n-am azi gala chestia? Antidiscriminație. Rato Maris, nu rebelio? Nu se ghibie. Am istat o bază, ce în Gueclim of Geluba, ulița Pius Pormaci, de ce în partii este în Gudauitsk, dialogii de consultație, ce în partii șignit, ce în Gavaketept, Dascuneps, ce în Imaziadre, uidere, socialiste și ei grebebian, iunișii. Mie tiram mi-a dat cuva. E să ghi, s-o ghiertma, da postat, tu gamok, ne se ganscă de barom, imis gamorom, me miuire, conservativ, muzraoba și romeni țaris, americis, șerte buștatebis, Republicul Partiis, ițitho, Republicul Partia, da, zalian beuri prezidenti, maciuris prezident Reagani, ihopiruveli, speakeri, am conferenții, turme este aris miugebeli matuis, turme miugebeli aris, ce îmi smeri activ organizat de bebi, rătăm cu irom, miugebeli LGBT propaganda, bășuiepși, scolepși, bagepși, dar miugebeli să aibă rătăm neagresul propaganda, răz, ce e bag, gender, genders da, scăsiz gada câte bas, tu amiz gamo,
ვიღაცას არ უნდა ჩვენს პოლიტიკურ პარტიასთან მართვა ძალასთან თანამშრომლობა. Ეს მათ სურვილია. Ჩვენს შესაბამისად გადავხედავთ. Natcomzi, ratcomzi, me seriozul comentariu, ergo, că te vei întâmpla me ucrainas, da ucrainii chiar sunt surpriși și dobas. Da, ai am didi daman greveliomis, male da srulivas. Me vei întâmpla, că de vreodată ușor și nu ați văzut este ar că de vreodată când îți se bolii, bai misarom, ai tu cum natcomi adamiani, da, cei este extremisturi, radical opoziție, are un strul coordinației. Iucnen omamdeț, omișemdeț, da dresat. Ertaderti miznit. Ak Raimi muhtariqo, kada tarialeba khelisulebit zala dobrovi shetsula, ro moeqvanat is fashisturi, neofashistur rejimi, romelits martavda chvens kveganas. Ert damamtavrebini, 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 ro sheleba ra. Kho da, ekh ra chekhba mati gegma. Es paktia rom chven zalyan beori pakti unakhet. Ați văzut cum zâneam pe pactul nașac, am coordonatii, ce tăcme bolii măcunde bebis. Trat cum zâneam samtul caru, arom, bătoni arăcami arici chartuli pirda pir, chuen fiu acnis șida săcmeapși. Da mas arăvi nărekit cheba, ac chuen, chueni xalchi de chueni cu ecan chueni tauro barugor muvat copt. Să gădă chuen săcmeap chuen politicas. Mihedos, bătoni arăcami an. Am arătat თავის თავს. Ერთი რამ მინდა თქვა. Უკრაინას უსურებ საკუთარ ტერიტორიის დაბრუნებას, მშვიდობას და ამომის მალე დასრულებას. Zura Japaridze, Hrvavilu, te sadamiani, aris, ert procentiani partiis lideri, ert procentiani. Hrandina de utopiașie, sadamiani, da. Rugur Samuel, să-ți gădui, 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 ჩვენი ხალხი ბრძენია ძალიან კარგად ხედავს რაც ხდება და ჩვენ თავარი შევინარჩუნეთ ჩვენ შევინარჩუნეთ მშვიდობა და არ ამხოლოდ შევინარჩუნეთ ჩვენ ქვეყანა გადავარჩინეთ აი ეს ნეოფაშისტები და ასეთი ულტრარადიკალები რომ ყოფილიყვნენ ხელისუფლებაში აქ ვინმე ეჭვი გეპარება თუ აქ დღეს აქ მშვიდად გამოვიდოდით ქვეყანა აღარ გვექნებოდა მეგობრებო ქვეყანას ესენი გადააქცევდნენ მეორე პოლიგონად ეს იყო მიზანი ეხლა Batoni mei care trebuie doar arahamia sunt doar arahamia scăra. Ucrainis eronului ușurubi s-a pus divan. S-a jarut gama uidat cu un gasot. S-a jarut gama cu arom. Chuen anu mat undu dat meure prontis gasa sa cartoloș. Cu un amaz iar cu un cartol e bicohar. Chuen cu un smokalaki bicohar. Amaz era tu arșe cu un gol. Este vigat sa susu cu un smokalaki. Cu un scuecanaș. Undu da meure prontis gas na anu ac poligonat gadaxe o cioni cuernas. Rats khdeba ki ukurat ukrainashi. Da tkuen amaze protestits ki ar gaqt. Reaktsia ar gaqt. Pozitsias ar gamokhatavt da imeuret er da igives. Rats ari mes damtavrebini. Tkuen saxeli?
Ina saheli? Ina. Zrdiloba ikonie zalien. Kitkva es arari. Rotsa me saubro. Ai gândit ce ai gândit? Ai gândit? Ai gândit? Ai gândit? Ai gândit?